아우 많카나 리차워드이니. 저 딱한시 익네바다 알고 익네바 이마저 자픽타이로 엄청 마시 아라이 세니에라 와 카르톨리가 이즈로 사헬이 아쿠 사딜이 ეს იმასაც გითხრათ აქამდე არ მინახოს. გავივლი თუ რამე უკეთესი ვარიანტი ვნახე ავიღებ თორა და ამას ავაგდებ. ერთიც რა მაინტერესებს ვინმე თუ იყენებთ ამას მაინტერესებს თქვენი აზრი რა ვარგა არ ვარგა. ჰიმალაის ვარდისფერი მარილი ქვია და თუ ვარგა სხვა დროს ვწდი. ასეთიც არის ოღონდ დაფხული. მოკლედ თქვენი აზრი დააკომენტარეთ ვინც იყენებთ. ხარჩოზე არ გიждები დიდათ. მიჩენია აი ეს ოსტრი. ერთსაც ამასავე. აა, საჩემოც ნახე. ნობიო. აუ, ესეთი თუ იქნება თრატკაი, როგორც ზედვია დახატული. მესამე იყოს ჩახოხვილი. რავი, ეს იყოს დანახოთაბა. რამე წვენსაც ავაგდებ. ესენი აქ მოკ. და რამე ტკბილეულსაც ავაგდებ, რომ კონდეს. ძალიან მაგრა წვიმს ახლა ზურასკენ მივიდივარ. დღეს საკმაოდ სერიოზული დღე გვერდის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთ წვიმაში ამ დინარის გადალახვა და ქვითის მანქანთან რამე ბევრად რთული არის და ბევრად სარიცხავს. ამიტომ ღმერთთან შვიდობით ცაზე გვატაროს. ის გზაზე ვართ, აი ზურაც აქ არის. უკვე არის. ისე ზუსტად მოდიოთ 40 წუთია რა, რა ზურასთან მივედი. იქიდან გავიდა 40 წუთი რაც გზაში ვარ. აქეთ ძალიან მაგრა დაუშვა. სიმართლე გითხრათ, თბილისს რო გამოვდით, გადაიღო და გამიხარდა. მეთქი უფრო შიდობით ვიმზავრეთ, მაგრამ აქეთ მაგრა დაუშვა უკვე. აი შეხედეთ, ესეთი ამინდია. რომელი საათია ზურა? ეს არის გავიჩე 2:00-ში ახლა. აა, ალბათ ეს 20:00-ში და ნახოთ აი გზაში ამ დაგვიხარჯება კიდე. აუ, ამას შეხედეთ. აქ ვარ გადასასვლელები ყველა ვარიანტში. რა მხელა წყარია. იქით კიდე არაა ძალიან, აი იქ არის ძალიან. აი რა ტალღამოა, ნახე. აქ გადასვლა არ მინდა. ნახე ბიჭო, რა ტალღამოა. გადავალ თუში. არ ვიცი, აი გასაკ. ახლა ამის სიგნალი 30 სანტიმეტრი ხო არა? შეომოწმოთ თუ გინდა ბოტებით. დავიდეთ. წვიმა წვიმა დიდად არ არის, ე? დავიდეთ. თუმცა ცოტა ხანი დავველოდოთ, არც ეგაა პრობლემა. აუ, მანქანა არის, ჩავარდები. ეგ დახურე, კარები დახურე. აუ, საწყალი. აი, აქ არის ძალიან და სავარაუდოდ მანქანა გადადიოდა, როდესაც წყალმა წაიღო. ნახეთ რა მაგრა არის. იმედია მძღოლია კარგად. მოკლედ მეგობრებო, აზრზე არ ვართ თავქმათ რა. აქეთ ვაპირებდით გადასვლას, მაგრამ აი კიდე კაი ზურა მის მანქანა დაინახა, ჩავარნილი რო არის. შეიძლება გაგვერისკე რა, გაგვერისკა პირდაპირ გასვლა და კარგი, ვქენით რომ მანქანიდან გადავედი. ბიჭო, სრაზუ რო დავინახე. მეთქი, არა ეგ ვარ დაგვინახა. მართლა გადავიდოდით.
აგი კიხედავ თითქოს. Та нахе როგორა ზურა მიანათ ერთი მანქანას კარგა. საიდან მოდი? ეს უეჭველი გვერდზე დააყირავა მე. იქიდან დააყირავა და ნახე საწამებული. აუ მაგარი შე. ფარკი საწევოც მე. რა მანქანა არის? ისა ჩერვია ჰონდა მე. არა არა, ფორდის კეიფი ხო არის? ხო ძველი ფორდის კეიფია. კანჯი საწევოც ვერ მოასწრო ტიპო, ეთქობა ისე იმას რა. აუ მაგარი საშინელებაა ე. რავი ძოლი თუ ნახავს ამ ვიდეოს, ვაიდან ნახოს, გამოგეხმაუროს მე გვითხას როგორ. აუ, მაგარებიც ამ ტრებია ინტოდო. შიგნი ხო არ არის? რა შიგნი ხო? შიგნი თუ იყოს, ჰაერი შეუდის წყალს არ აკწევულ ხმას ხო გაგცემ. არა, დაგვიკაკონებდა შუშაზე ბოლო. ხო, რაღაცას ფარებიან თო მომენტში. შეიძლება ელექტროობის ამბავი შეიძლება იყოს. ნუ შეხებოდა сразу რაღაც დაიბეთქავდა. ესე იგი მეგობრებო, აქ გარისკოს ნახდა დაروაპირებთ რა, ძალიან საშიში. აგერ ხედავ, სისულელე იქნება უბრალოდ გადასვლა. აგერ კი, აგერ ფაქტი სახეზე არის რა, უკნა იმ ხერა მანქანას რა. ჩვენს თავისთავად წავიღებს ეხა. მაინც არის გარისკო. კი ეხა მანქანის გამოლობის იმედი ყოველთვის მაქ, მაგრამ აქ უკვე გამოლობას არ ეხება მარტო. საქმე აქ ეხება იმას, რომ დინაა იმ ხერა ძალით გაწובה და უეჭველი წაგიღებს. ჩათვალე მაგდო დინარის სკერით და ზედამხარეთ სულ თვითონ ფრობს ყველაფერს და სკერის მოგლიჯავს. ეს დინარი შეხედავს წლების წინ ადით და ქვემოთ ხიდი არის. ხიდი წაიღო ადამიანები წაიღო. ხიდი მოგლიჯილია, კი. მანქანებიან წაიღო ადამიანები და რა ვიცი, რამდენიმე ადამიანი დაიღუპა სამ. ლოკაციას ვიცვლი TikTok-ში. წავალ სადღაც ცხეთისკენ სავარაუდოდ ეგრე გადავწყვეტეთ და ნახავთ ეხა სიტუაციას როგორი ამინდი იქნება ისე ესე, მაგრამ გადახურულს ვეძებთ რა. ეხა გავჩერდით გალფში. სურა გადავიდა რაღაცებს იყიდის, საწოსად ჩავასხათ მაინც. არ ვიცი რა. მადლობა ხმერც რომ ზურამის მანქანა დაინახა, თორე სერიოზულად გეუბნებით. ბოტების ჩასმას ვაპირებდი. პატარაზე კალაპოტის შემოწმებას რა, ონა რომ მეგრძნო რომ გავიდოდი, ბოლომდე გავიდოდი რა. ჩამოვდივართ 6 საათია თითქმის. აი ზურა გზაში ვარ. ავდივართ ცხეთის ბრისკენ ტერიტორიაზე, ვიღაცა კაცი დაფტა. არ შეგვიშვა ფული გჭირდება თქვენიდანო, მეთქი ფული რო კონდეს წეში კი არ ვივლედით ბატონო. ეე, ისა ცხოველია, ძაღლია თუ რა? ფული ეხა არ წამოგვიღია რაც იყო. ა რაღაცა იყო. დაძავი. ტურა იყო, ტურა იყო ვეჭველი. იცი რა თო? თითქოს კი იყო, მაგრამ გადავიდა და ის უფრო გავდა. აქედან რაც კონდა ვიყიდით რაღაცეები და იმას ქვენით და აქ არ ვიცოდით როცა ფული თუ ჭირდებოდა ამ კაცები იყო რა. ა და აგერ ტყიარი გვერდებზე, ღია არის ყველაფერი. ესე იგი, გეტყვით როგორი იყო ჩვენი გეგმა რა, ავიდოდით ტყეში, სადაც მაგ მიწისქვეშა ქოხს რო ვეძახით რა, დუგაუ შელტერს. მანდ მანქანას ტყეში დავტოვებდით, ჩვენ ნივთები რამე რომ ყველაფერს ავიღებდით, წავიდოდით მან დავრჩებოდით ხამე. და სადღაც აღამოსკენ ცოტა ქვემოთკენ ჩავიდოდით ტყეში რა და ისე მოგვიწია რომ საერთოდ რა გზას უნდა გადაარახო დინარეს, ის ფიზიკურად ვეღარ გადავლახეთ. წავედით მე მცხედაში, სადაც ზურამ უკვე მოგიყვათ რაც მოხდა ისა ესა. ო, რა მხელო ჯორი, ეს აკომდეებიც რა არის და ეს ხეცი ესე დამაზადე გასულ მიძახის. მოდით აქ და ბანანით. შევხედოთ აი, ცოტა გავიაროთ ერთი შევხედოთ. თუ არა და ჩამოვიდით აქ. ხოდამ მცხედაში რომ იყავით იქვე მოახერხეთ. ელემენტარული ტყეც კი არისო ისეთი, ვიღაცას თუ შევეშვით თუნდაც. როცა ცხრი დაგვენთავ რა. ჩამოვედით ისე თბილისში. მივედით ჩემავტო ფარეხში. ავიღეთ გაზი, რომელიც არც ვიცით დატენილია თუ არა, ბოლოს რავი რო ვიხმარე. ტიკვი რა გადაუღებდა თუ სხვადასხვა დამპალია. აგერ გზაზე ტბები ვით არის. ო მაშინ ხედი ახლა. გვერდებზე ცისა წყალია. გვერდებზე ცუწყალია ნახე. აგერ კარგი უნდა ვიყო რომ ერა ვერ ახტევა ქვემოთ. ხო და ნუ გაგახვალ თქვი. ახტევა გზა, გზამას გზა ქვია. მოვტრიალოთ რა ჩეხა და იქით მიმოსკნა თავბანაკეთ ციხე სადაც შეხი. არა და რა ნამაზი მინდრებია. ერთი კარი მინდა გავაღო რა. კარს აღე და გადახვები და ამა შეხი. ე ნუ ვიდი თავიჭა. დაქვე შეგახსენებთ რომ ჩემი სალაშქრო აღჭურვილობის და ედისი ნივთების ხარდამჭერი არის ნაიფჩი. დღეს ამოღებული მაქვს რაღაც რაღაცეები და გამოვიყენებთ. ამ შემთხვევაში ახლა მაგიდას გავშლი. გამოგვადგება თან მაგრაკში ახლა წამდე თელი გზა, თელი ღამეა. მანქანას ვატარეთ, ხანსად მივედი და ძლივს ადგილი ვიპოვეთ. გაიქნებოდა თავიდან ვიაქ წამოსულიყავით, მაგრამ რას ვიცავთ.
თავარია მშვიდობით მოვედით. ედაზურა ვართ ისეთ ადგილზე, აი. აგე დიდი მუხა არის. გარშემო მინდორი არის, არაფერი არ ჩანს, ისეთი ნისლია. იქით თები ჩანდა წეღან. მთელი მარტყოფის თები და ალპური ზონა და მთელი ამბები და ახლა აღარაფერი ჩანს რა, ისეთი ნისლი ჩამოწვა. ახეთ. მაგარი ადგილი არის. კიდე კაი მამას დაუჯერე და ბოტები წამოიღე რა. თორე რა ვიცი. ძის არის ტბა, ეხა ფეხს რადგან ჭაპაჭკუპი გაუდის. ეხა აქ ცოტა მიწა არის შემაღლებული, ამიტომ დავაკეთეთ მაგათ. მე არ ხედა რომ უნდაკით ის იქს უწყალი იყო. და ცივა რა, მანქანას დავქოქავ ეხა და გეტყვით რამდენია ტემპერატურა გაჩვენეთ. იმიტომ რომ მართლა ცივა და ცალკე მაგას ვნანო უფრო თბილად არ ჩავიცი. შიგნი მაცვია აი ეს ლურჯი, შიგნი ერთი მაიკა და ვსო. თან ცეცხლის დათებას არ ვაპირებთ. უნდა ავანთოთ გაზი. აუ ეს მაგარი ხელშეკუშვით. გაზი რა ჩემ ფეხებს გავალ. სა ქარი ხელშეკუშვით. ქარი რა ხეს ავაფაროთ გაზი. გვერდინა ფიცარი მიუფაროთ რაღაც დასაჭერი და ეგ არის რა. სითბოს თემა აქვს ძალიან ძალიან ცივა. მაქსიმუმ უნდა ვირბინო გავხუდე ან რამე ქნა. ხედეთ 6 გრადუსი ზამთარია რა. არა ჩემი ბრალია რა. ამდენ წლიან გამოსტილება მაქვს და აი ეგ არაზოს არ ვიცი ხო მე. ერთი პატარა რო გამოთვება გაზაფხულზე ეგრევე რო გადავალ ხომ ზაფხულის ტანსაცმელებზე. კი არ იმოშვები რო ან ნუ ის ჩავაქროდეზე. აი ზაფხულის ტანსაცმელებზე რო გადავალ ხომ მე რა ძალიან რო აცივდეს თოვლიც რომ მოვიდეს. ან თბილად კი აღარ ვიცი. მაცვია ხოლმე ისე და მე რა ტყუილა ცივა რა. ერთხელ ზაფხული იყო, მაგრამ თაში ვიყავ ყინვარებზე და მთელი ამბები თოვლი იყო, ყინული იყო და მითვიყავი წასული, რა ქვია. კიდე კაი გზელი შარვალი მეცვა, ბოტასები მეცვა და ის თხელი მაისური მეცვა. აი როგორი თხელი, აი შიგინო მაცვია, ის კიდე თბილია, იმაზე თხელი მეცვა რა. ეგ ჩემ ბრალი არის, მიუხედავად იმისა რომ ვიცი რომ შემცირდებოდა რაღაცა, მაგაზე არ ფიქრობ ხოლმე. ფიქრობ ხოლმე ხოლმე ნივთებზე, დანაზე და ეგეთ რაღაცებზე. ხა დღეს ეს მაგ წამოღებული მორას სპარკი, ნაიფჯიდან კომპანიონ სპარკი, რომელთაც წინაზე თითიქო ვიჭერი ბოლაშკრობაზე. ვიქტორინოქსი წამოიღე და ფანარი, რომელიც ღამე კარგად გამოგვადგა კიდევ კარგი. გარეთ გამამზადეთ რაღაცებს, 6 გრადუსი ხო. არა მადლობა ღმერთს რომ შიდობით მოვედით და იმ დინარეს აღარ გავრისკეთ ის მანქანას რო დავინახეთ და რავი ღმერთო კარგად ამყოფოს იმ მანქანის ძღოლი, მედია კარგად არის და კი ძალიან ცუდია მანქანა. მანქანას დედა იქნება ნატირები. ხა კაპოტი არ ჩანდა საერთოდ, წყალს ქონდა დაფარული. წარმოიდგინეთ რა დღეში იქნება, მაგა ჩაძირულიც აღარ ქვია უკვე. მაგრამ თავარი ადამიანი კარგად იყოს, იმიტომ რომ მოდიოდ, რომ მივდიოდით იქ გზაში შეხვდა სამი სამაშველო. ერთი დიდი სამაშველო, აი სახანძროები და ეგენი რო დადიან ხოლმე, ძალიან დიდი. ორი იყო პიკაპი. წარმოიდგინეთ ხა იქ რა ამბები იქნებოდა იმ ადამიანის გამოსაყვანად რა. ცოტა ადრე რომ ისულიყავით, რა თქმა უნდა ჩვენს დავეხوارებდით უბრალოდ. არ ვიცი, საერთოდ მაგ მომენტში იქნებოდა. მომხდარი, იმიტომ რომ სამი სამაშველო სხვაგან არ იქნებოდა ჩემი აზრით. გადავალ ზურას დავეხوارები. ედა ზურა გავშლით. ეს რა უბრალოდ რო შედარებით რაღაც. ეხა ის ტიმი მაქვს წამოღებული ბრიტანელმა სპონსორებმა რო გამომიგზავნეს One Wine Down Stores-მა. მოდი ზურა გამაშინე ვინ ერთი. ეს არის პონჩო. ეს ერთად გადმოხარე, როცა მინდა ახალ ზევით. გადავალო. როჩე. ჩემი კიდე კუკეს მოკიდე, მე მის ხელში დავწიმო ეს. ეს გვინდა რომ გაზზე ჰაერმარ შეგვიშალოს ხელი. ო რა, რა გაჭაქის ძი. არა უშ. აი და მაგრები. აჰა.
ეს ჩარჯი. ესე მიგავე მოდი. ქალია პრივანდეთ მე. Good мальчик. Вообще на их хвордов вот. Ой, если так дал, то нормально тебе. Зура, вот я к снисли гайчала. Алла мазия. Вот я к снисли. Мама, კიდე кай მითხარი ბოტებზე. დაჭე ზურასთვისაც ქონდა წამღებული. ისე ორივეს мама ჩვენის ბოტები გვაჩვი. აი ეს ჩემებია, мама მე. ეს мама ჩემსა. შემოვედით სამეფო. მეორე ტენტის გადავარეთ. თორე შანსი არა, ძალიან დაუშვა ერთმანეთში რა. ოჰ, ბიჭო, ეხა კი მაგრაციაა ეს ჩემთან. ან წერა რა ტენტის ტენტი მეთქი რა ის ის მეთქო საწვიმარიც რა ეგ არის ძალიან ლაიწვიმაზე გათვლილი ეს შავი ხარ ასეც ზივა ძალიან ძალიან ლაიწვიმაზეა ეგ გათვლილი რა დღეს ეხა საერთოდ გეგმაში ჩვენ ქონდა მიწის ქვეშა ხოხში წასვლა ხა ეს გადმოიდე ხოდა იქ ეხა გადახურული არის არ დავსვლდებოდით ეგ ხოდა საერთოდ გეგმაში მეთქი მანამდე აი ხა უკარაც გვაქვს პონჩო ზემოდან რო ისე ხოლმე მეთქი მაგას ჩაუჩნეთ ხო არს დავშველდებით აღფეთ ხო მე მივალთ იქ შევადგეთ ხო რა იქვე გარეთვე ცეც დავანთებდით ან გაზი გექნებოდა მოამზადებდით საჭმეს და ისეთ სიტუაციაში ამოვყავით თავი საერთოდ არ მქონდა გათვლილი არც საწვიმარი არაფერი მაგრამ მეორე საწვიმარსაც ჩაუჩნეთ ეს სულდება არა თავარი ესენი მაინც უმართ მანქანაში ტენდი რო არც გაგუშილია ძალიან სწორად ეხა. და მოუხერხებელი ადგილია რა. ცა. აი ჯოხი ქნება და ეგა. მომენტებში საერთოდ გადაიღებს, მერე ისე მაგრაუშებს. თავარია გაზი გვაქვს და არა ვიცი თქვენ. ნახო რომ იმ მიყოსები. ხოთ დღეს აი ნახოთ არის პირველად წინჯავ რა თუ მომეწონება, ვიმეს თუ გაგისინჯავთ დაწერეთ. როგორც ხედავ ბრენდს კომპანიას ქვია ბრენდს რა სადილი ქვია რა ანუ ქართულია დამზადებული საქართველოსი აწერია 800 გრამი პლუს მინუს 5 ნეტო წონა რა რობიო არის კახურა და რევე რობიოს ეს უშვებია იცი ხა არა ანუ წავიდე სასმელი წყალი, ლობიო, ზეთი, ხახვი, მარილი, ტომატი, ქინძი, ნიორი, ნორიოში ვარ, ნორიო. უცხო სუნელი, კონდაი, ციტაკა დაფნის ხოხა, ხო რა? ეს თავარია ეს გვაქვს. ეს სოს, მე საერთოდ არ ვსწავს სასმელს. მოდი მეძლია მე. კონსერვები აქეთ გადმოგვი, ცოტა მუშრეს. ბაზარია არის. ეგ ლობიო ვიყიდეთ, ეს არის ქათმის ჩახოხვილი. აგერ არის ოსტრი. ოსტრი რო დავინა, ხე ეგრევე გადავწყვიტე, მაგრამ ოსტრზე ვიჟდები ისე მეტყოს რა. ზოგადად ხორცეულში ვამჯობინებ, რომ ხორცი შევწვა ხოლმე და ისე მივიქო, მაგრამ აი, არა ოსტრი არის საოცრება რა. რომელი გავაცხოთ ჯე? რომელი ჩვენ გავიხადე? ლობიო თუ ოსტრი? ოსტრი. ლობიო გასული ამში მიყოს. მედია გავაძრო ვიქტორა
ვიქტორინოქ მოფერებით ეძახი ვიქტორას. შინაურობაში. ეს წაიღენა გვი სექციაში. ნახოთ ერთია და რა გამოვა, როგორი გამოვა. კოზი გააქვს? კოზი მაქვს. მაგრამ მაინტერესებს. აი ესე კიდეს. აი დონას ისე უფრთხილდები ისინი ყორს. ორიგინალია? კი აბა. ნაივჭიდან მაქვს ეს ორიგინალი, იმ დღეს ვიღაცა მიწერდა, არა ორიგინალია, 20 ლარი ისო რა. ერთი ხვდები ორიგინალს არა ორიგინალს და მეორეც ერთი ორიგინალია. ეგეთი ვიღაცები ზოგჯერ არა, ახლა მე მაგარი არ მაინტერესებს ყოველი ხალხი, მაგრამ რომ მომღონე გონია რა 3 წლის ბავშვები ალბათ. აი ხარ. აუ რა მაგრამ მოუმატ, ხა? აა ცოტა ხანში იქნება და არ გვექნება იმაზე საფიქრად რომ წიმაში. აუ ისე ეს მაგრა ჩაგვათხოვს. იგი ცხები საწმები. რავი, პირდაპირ რომ იმშეროთ, ჯერ სუნი, სუნი კაი გაუშვა. მოგწონს შენ? მე ზოგადად ოსტებს. დიდ. აბარას გეცნოს. სუნი ძალიან კაია. ეხა გემოს ნახავთ. და ისეთი სუნია, თუ გემოს ცუდი არ ექნება ძეს. კი, წესი გარიგით კი. შენი ხა თეფსე გადაიდე. აუ, პური მანქანაში დამჩა, მაგრამ იმაზე მიმსვლელი არა ვარ მე. მიდი რა. აა, შანსი არა, დაულწები ხა. პურის გარეშე რა გამო. აუ, ზურგი სადაც უსვენი მაგ. რა, გატყო რა მე. დაულწები ინჟინერ რა. აა, შანსი არა, ვერ ხედა როგორ. აი, პურის გარეშე რა მოგამიერ ხა. წადი შენ მიიგინე. მე არ მიდი. შეხედეთ ამ შვენიერებას პირველში. ეს ზურასთანა. ესა დიდი ხანი არ გამილესია. ცოტა შესაძლებლობებზე. არა, პურის გაჭრა ისე ყველა დანას უჭირს. ე, შენ ჩემიდან არ იცი. რომელი მორა? შენ თითიც კარგად გაგიჭრა მაგ. აი ის ის რომ აქ ხელნაკეთი რომ აქ. ხო, ხო, ხო. ის რავი, რასაც გინდა მეუში. აუ დამაზია, ეს ჩემი. დანა? დანა, მაგრამ მე უფრო კარგი მინდა. აი ახლა ვეკეთებ ჩემო ბატონო. მაგარია. ეხა სახში გაკეთებული ვით არ გლიჯავს, მარა. ანა. კონსერვია, პოსტა მწვანილებს ის არ აქვს, მაგრამ გემო. მაგარია. აი წვანილები რო ქონდეს, უფრო არომატი რო ეტყობოდეს, და მაინც кайია. არა, კი. ეხა ტყეში მეც ვერაფერს მოითხო. ეხა ყველაზე კაი მხრივარიო, შიგნია ჩაუვათხობს რა. აუ, დაიკავ. გაზედადე. შენ ცოტა წყლის კონტროლის პრობლემაა. იქო რამხელა დაგუბებია. ეს შემახსენე ხოლმე მაშინ. უფრო მოუმატა წვიმა, მეგონა გადაიღებდა რა. შეხედით რა გადაღებაზია საუბარი. ბალახის რა დიდია ისე. მანქანა გეგონება სედანიაო. გადაშორის ის იდეა მომივიდა კოტეჯის აშენების. განგეხორციელებინა ზურა. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. აუცილებლად. იმიტომ რომ ცოტა ეკონომიურად. ო, ხელი მაინც გავითო. ეხლა უნდა გავსინჯოთ ლობიო. ერთი 40 წუთი მაინც გავიდა, რაც მოведით რა. და მოხდება, მაგრამ შევჭო. ეგრე არა, თით დააჭირე. ე. აუ. ისე ეხლა რა მოსატანია, მაგრამ ყველას გეყარებათ ალბათ გასვენებებში რო ლობიოები არის ხოლმე. დადი გეთქვა მაგის გემოა. გასვენებებს დაიწყან რაღაც რაპარა. მაგრამ ცვეცი. ასუნელი? მოდიშით გადავატანებოდა ბატონო რუსული ჟარგონებს მიჩეული ვარ ეს. გადაჭოვოს ცვეცი. აა. აი როგორც მე გადავეჩვიე. სათაშორის ქართულში ეგ არის კარგი, ეხლა როგორი გასახსნელია ამას რუსულზე დანახჭირდებათ რომ ამოჭრათ, ამოჭრათ მე ზოგი ხელსიზიანებს მაგაზე და
მაისა მანქანა შემდეგ გრადუსი იყო, იცი რომ ნახე? 6. 6? ხო, როდავქო წევა. ზაფხულისან გაზაფხულის ის კი არ არის. მოდი ხელები შეუწე, შეთქვი. მე არციო, მე ხა ცოტა არაყი ვაქვს მიღებული და საერთოდ არციო. რა ქნა ბიჭო? წამოდუღდ, ამოურიე. ამას დიდი ადუღება. ძლიანი ჩაყინული კუსოკი იქნება ხა ციგნით ამას. აკეთაც ასხავს. ყველაზე კარგი რაც არის ბიჭო, ბევრი მარცვლები აქვს და ეკა ეხა ლობიოში თავარი მარცვალია რა. ენერგია, განაყრება, ცოცხალი პროტეინები. წვენი ცარიელი გაგებერას და ეგ იქნება. უშტივით. კაკალის კოზი. ეს ზურას გამოთვლილია, მე რა ჩვენს გამოთვლით დღეს ვაპირებდით, მაგრამ ზეზი რაღაცას ვაპირებდით, რა. დღეს საერთოდ სხვა რაღაცებს ვაპირებდით, ეგ თავიდანვე კი გითხარით, მაგრამ მე კიდე ბევრ რაღაცას ვაპირებდით, რა. მარტო ამინდმაც არ შეგვიშალა ხელი, ბევრმა რაღაცამ შეგვიშალა. გაზე, აბა. ნუ რაღაცებს ხა იქ როავედით, ის კაცი სად გამოხდა ვაფშე. ხო. თორი იქ ვიქნე ცხეთაში ვიქნებოდით. ადგილი კი კაი იყო, რა. მაგრამ ხა ისეთ პირობები ჯობია, უფრო რთული. აი, შეხედეთ. ჩვენი ტექნოლოგია. ოპა, არ გამართლა ჩვენა ტექნოლოგია, ვერ გაუძლო სამხედრო ნაკაც. ეხა ისეთ სიტუაციაში ვიყავით, ისეთ ჩამპალები ვიყავით, რომ ჩვენ ჰავარია რაღაც გაგვეშალა რა. ტენტი თორე. ეს ეხა სწორად კი არა გაშლი რა, რა ფორმაზეა მე თვითონაც არ ვიცი. ზონს გამოვიზივართ ერთ ადგილზე რა. კი. ოდნა გვერდითაც რო დავთვით უკვე გვაწვიმს. ნახე, არ გადავიწმენდია და კიდე დავიდა. გასინჯენ. ეთა ცალკე გასიდა. წენი უფრო გემრიელია, ისე ვიდე მარცხნივ. აგა ჩაოგემუნო. ბიჭო, აი. აი არის, მაგრამ თვითონ რაღაც სუნელი ვითაკლია. იცი რა გემარ? აი ლობიო რო იქნება და ცოტა წემას რომ მიცო კიდე შიგნით ხვაზება და იმით რო შეაჯერე რა. აი რაღაც უნელი აკლია თითქოს. მაგრამ ისე კაი არის. ჩათბობის თემაშიც ხო გაიგია თქო ლობიო მარჩენალია. მე ვარ ლობიოს ექსპერტი. მარცვლის სიდიდეზე ცნობ ჯიშს. და სად არის დაკრებილი? რა თქვენს? იმარა კაც. მარცვლის ფორმაზე ვცნობ სადაა დაკრებილი. მოღუნულობის მიხედვით ხალხო. გაგიმარჯოთ ჩვენმა მაყურებლებმა, კარგი ადგილი შეგვიძლია გავიგოთ. ეს არ ამუძრა, დალევისკენ არავის მოგიწოდეთ. პირიქით, ყველაფერი ზომიერად არის კარგი რა. ესა მე ასე ციციოში ჭირდება ხოლმე რომ გავხვდი. აი მე კიდე მირჩენია გავიყინო ვიდრე დავლიო. ოსტრი თუ ლობიო ხა რა წამეთ? მე როგორაც ვიცი ოსტრი მეყავს რა. ძალიან. არა, ოსტრი რო დაივიწყო რომ ძალიან გიყვარს, ანუ რომელი უფრო მოგეწონა გემოთი? აი ოსტრი. ესე რომ დავფიქრე მე. ვინაიდან პონჩო მაქვს გადაკრული უკან. მეორე კაროს მესამე ტენტია ვიღე. მეორე კაროში. გამოვედი ცოტა გავიარო ბუნებაში. რატბად გაშეხეთ დამლა. აუ, кай საბავშო გასართობი ამინდიკია. ჩავჯექი მე, ზურამაც ცოტა ხელში შემოვარ მესო. ცოტა ხანი წაუძინებთ. იმიტომ მთელი ღამე არ გვიძინია, შუა დღემდე მაინც წაუძინეთ, მანქანას ჩავართო კარგად, წვიმა მაგრად მოუმატა და მე შეგეხმიანებით. მანქანა გადმოიყვანე. აი, ზუსტად უკან არის ჩვენი ბანაკი, რა სადაც ვართ ასე ვთქვით. აუ, რა ვიცი, ძალიან წეს.
აგე ზურა აცხელებს ქათმის ჩახოხბილი, ხო? ჩახოხბილი, ჩახოხბილი. მე ვიყიდე და შენ გეკითხები. აღარ მახსოვდა. შენ იყავნი ვარ. მე ვარ საბარგულში ვზივარ. ანუ ძალიან დამისველდა ზურგი და წესვერიდები. კი გახსოვთ თქვენ ჩემი ამბავი შარშან საფხულში წელი როგორ მაწუხებდა რა, ნემსები და რაღაცები დამკვირდა და არ მინდა იგივე განმეორდეს. ამიტომ რავი, ისე საშინად გვაქვს გაშლილი ტენტი, რომ გვაწვიმს და გვაწვიმს. წეღან მანქანაში ვიყავით, ალბათ 1-2 საათი წაუძინეთ, დაუჩვენეთ ისაესა და მერე მანქანა აქეთ მოვაყენე. ეკი გითხარით და ის რა ქვია, რო რამე დაგჭირდეს და უცებ ახლოს ახლოს იყოს მანქანა, თორე საწვიმარიც ველი მაქვს შიგნიდანაც გარედანაც, მაგის ჩაცმას აზრიერაა და რაღაცა ტენტით დავრბოდი მე გარეთ. მე ამერ უჭირდებოდა და ეს დაგემოვნების ისაა, ეს არის დაგემოვნების და გეგმების ჩაშლის დღე რა და გალუმპის არა და ჩვენ ქონდა გეგმაში რაღაცეების ხის რაღაცეების გამო რა, მაგარი კოლზები ჩანგლები ცაკე ტყეში და სველი ხეებისგან ცეცხლის დანთება, აქ ნუ ხეებიც არ არის, ეს ერთი ეს დიდი მუხა დგას და ეგეც მედლი არის. ამის გამო არ ვეთებით პატივს ჩემ სასაკომად. კი, მით უმეტეს ხმელი ზედარაფერი აქვს და პატივს ჩემს. ცალკე საწვენების გაკეთების თელი ამბები და იქ ხოხში რაღაცებს გავაკეთებდი, მაგრამ ჩაგვეშალა, მაგრამ ესეც კაი გამოვიდა, ჯერ მარტო ღამით ის დინარე რო იყო ზურა. ეგეთი. ეგ იყო. თუ ვინმე ხარ და ვინც უყურებ მაგას და შენიყავი. მართა ბეძია გადარჩენილი ეგ ადამიანი რა. ეგ რო ამოაყენ, ანუ შეეძლო ისე მოდიოდა ის ნაკადი, რომ ამოეყერავებინა კიდეც მანქანათან. ჩვენ მივედით ღამე რა და ხო შეიძლება მანამდე უარესი ყოფილიყო, იმიტომ რომ ერთი კვირა მგონი თელ საქართველოში არ გადაუღია ისე წვენს. ზურამ ძალიან დადებითად შეაქო ის რა ქვია. ახლა მან გამაჩერა. ქათმის ჩაქაფული და კაია. ან პირველი ოსტრისგან განსხვავებით ხორცავს ფაგებო, მაგრამ წენი იგივენაირად გემრიელია რა. აუ, ჩამწვარი. ხუ, შუადღეა უკვე და მაგარი მოშიებულებით ვართ. შუადღეა, მაგრამ დილის სიგნალია ისე, იმიტომ რომ მზე თვალით არ გინახავს. ნუ, რამდენი საათი? მაგარი აკაი არის. აა, ცეცხლში მართა და ხორცი მგონია მის უფრო ჯობია ე. ახლა დროხის ხორცს ქათმის ხორცს არ შევადარებ მე, მაგრამ ეგ ხო? ახლა ერთმა უნდა ერთ-ერთი რაღაცა რა. აა, ეხლა უნდა მეთქვა მაგაზე და ხიმი ხარ. წვანეზე უნდა მეთქვა, რომ აწერია და ასე რა ერთხო და ეხლა ვიპოვე კაკრას. აუ, რა გემრიელი იყო. დანაყრებით კარგაანა. ეხლა დაჟე მე და ზურა ვიყოფთ რა. შეიძლება ჯამ. დილას გამთენიას რომ მოვედით, მაშინ გამთენია იყო, ახალი გათენებული იყო სხვათა შორის. ის ჭამეთ ლობიო და ოსტრი. ეხა ეს შუადღეა უკვე 3:00-4:00. ნახე რა. უკვე 4:00 და საათი მიდგება ჩემი. ხოდა რავი, ორი კაცი რო ვიყოთ ამ კონსერვს, კარგა დაგვანახარა. მე დაიტაისონი არ გამოვიყვანე. ხოვით, ეგ არ მითქოს ტაისონზე, მოკლედ ტაისონი არ წამოვიყვანე სპეციალურად იმიტომ რომ ძალიან რთული ამინდი არის, როგორც ხედავთ. არ გადაუღია რა. და ტაისონი ცოდვარი კი ეხა თავის საწვიმარიც აქვს, ბუნებაზე გიჟდება ისე უყვარს და წყალზე საფრენს, მაგრამ მაინც ეხა რო ჩალპება ძაღლი გასველდება ცოდვარი. მე ისე მანქანაში უნდა ჩაჯდეს, მანქანას თუ დედას უტირებს, აი ესე რომ დაიფერხება. ყველაფერზე გადაკრული მაგ დაფენილი მაგ, მაგრამ ჭერი აქვს მანქანას. ღია, რუხი შეფერილობის ღია რუხი. ისით ბოდიში. ძალიან და კრიშა გაგვეხვიდა. ძალიან დასვრიდა მანქანას, თან ტაისონი გაპარსული არ ყავს ჯერ. აი გაპარსული რო იყოს, მერე მარტივია. ერთი როგორც ჩემი თემა არის, ახლა გადაპარსული ეგეთი თემა არის. ძალიან მარტივი მოსავლელია სისულ თავის თემაში მაგდროს და ახლა ძალიან დიდი ბეწვი აქვს და რავი. ფანდაშოვი ტაისონს შეუყვარდი ერთი დანა. აუ ზურა ისე შეუყვარდა. ნახალო კიდან. იმსი შორეს ერთი 50 კილომეტრი მაინც გავიარეთ, აი ესე წინ ეჯდა ზურას მკერდზე თელი გზა.
ცოტა ჩავიცე მოდივარ. აუ ისე შეიცვალა ამინდი? ამ საღამოს პირიქით. არ ვიცი თუ გესმის საერთოდ მანქანაში ფეჩი მაქვს ჩართული. არა ამ საღამოს. რასაც არ ველოდით. პირიქით ამინდი გამკაცდა. ბევრად თან. ხო ისეთი გაბედულები აი როგორც დღეს ნახეთ დილოსის ადამიანი, იმიტომ რომ იმ ხელა დინებაში ზილით თუ არ მიდიხართ ვერ გადახვალთ. იმედი არაფერი გჩება, ხო? ბევრი. ეხეთ მოატრიალებს. აუ, ნახე, აქ კი არის. აი ზევით რა იქნება ახლა, რა მოვიარე და ამღამე. ისე ხალხო რას ფიქრობთ ამაზე რომ ერთი გვირა წვიმებია, მე მგონი რაც კი ცაში ღრუბელი იყო ყველაფერი ჩამოიწურა. ხან ბადრე მეუმნეოდა რა, ფოლი ამდიოდა რა, მე ხო გავხვდი ცოტა რა. შენც ხა აურთქლებიო და მე თუ აურთქდი და მე წვიმათ მოვედი ხალხო გშველებია რა. გაგვანადგურეს წარუნას დაგმარ. კიდობანის შენებას დაიწყებს ყველა სახელად ნოე. ნახე, დინარეში მივდივართ. სერეული არის ყოველთვის. ჯერ გამოხედეთ. ან ისე შეიცვალა სამყარო, ჯერ აპრილში იყო, რა ტემპერატურაც დაიჭირა აპრილში. ეგეთი უნდა იყოს ხოლმე ივნისში, ივლისში რა, 35 გრადუსი. ეგეთი სიცხეები რო იყო მაგითო ახლა ამდენი. აპრილში რო 35 გრადუსი იქნება, წარმოიდგინეთ ხა რა გაზაფხულზია საუბარი. სად მოვცურავთ ხალხო? ბიჭო, მე კონაში მივიღე. კარი რო გავიშემო. დაბა რა სიზოთ. ხა შეიძლება მოდი შეხარ ის იქნება მაგარი არხვა. იგი. ახლა კიდე ჩადი ინდიემი ასე თვაში. ბაო, პანელა არ გადავდიროდეთ. ელა. ვარი რა მაგრა არის ის. და? აი ჯორი. ანდერა შეგამოჩდება. აი ხარო ჩამოედინება უყურეთ. დინარის ხმა რა. ხანი დინარი არის, აბარა. აქ შემოშალა გზა. მოუყევი ერთი. სადაც უნდა შეგვიყვი. ზურას თავი ბერმუდის სამკუთხედში. ბერმუდის სამკუთხედში ვებონა თავი რა. იქით უნდა წავედით. თურმე იქით უნდა წავსულიყავით და მეთქი რა ხდება. თან ბადრიმე ლაპარაკებოდა ძახან რაღაც სერიალს ფრონქვია. და იქ არის კომანდა ერთი იმაზე ტრიალოს წეზე ვერ აღწევენ იმ ადგილიდან და უცებ გეგონა რომ აგვიხდა რა მაგ სიუჟეტი. გაგიჟებულები ვიყავით. არა ბიჭო, აი წეხანათ რომ ვერ მიგვეგნო დედას ფიცავა რა ვიცი. ერთი ეს უნდა ვაჩვენო ხა აქ ხალხს რო შევა მოიცა. აი შეხედეთ იქით ნახე როგორ მანქანამ რო დასთხო ტალღას რა საწაიო. ერთი შინ მხარე გააღე. იგი ხო გადახედი. ჩემ მანქანას აქ ალახის თოვლის და ქვიშის რეჟიმები რა ეს ხიდებზე და ერთი უნდა დაემატოს უეჭველი წყალი. ცურვის რეჟიმი უნდა დაემატოს. ისინი გამოვა სპენოპლასტები რა გვერდებიდან და იტივდები. აი თვითფრინავები რო არის, გვერდზე რო რაღაცეები არის. ხო, ხო. ტაქსი სამფრინავი ხო ვიც. რომან ამას ნავები გამოუვა, იმას თემი გამოუვა. აუ გზებს შეხედით ხალხო. თუ სადმე რამე მოხდა ჩვენ ინტერნეტთან რომ აკვნია და მითხარით და ვიდეო. სახში რომ მივარ პირველი ეგ უნდა გავაკეთო, იმიტომ ნერვიულობ უკვე, რა იცი რა ხდება. ცოტა ხა სიმაღლეზე ვიყავით. დაბალ ადგილებში აუ. ახლა თქვა ისევა ვიდეო ხო
ხوارი კი საქართველოს სადაც კი რაღაცა ისიც საერთოდ საერთოდ დასავლეთით ვაფშე რა იქნება და რამე აი ზღვისკენ ზურა მოიყვანე სახში და აი მანქანას დააკვირდით ერთ წამს აი სადამდე არის ტალახი რა მე არ გადავსულა მაგ მომენტში ზურა მითხრა ძალიან გასურილიაო და მე წვიმამ კი ჩამოეცხა გაკრიალებული არის მანქანა თუ არ ჩათრი პატაპატა რაღაცეებს მეგობრებო მოვედი მე ჩემ ავტოფარეხში ზურა დავტოვე სახში დაგოვწდა დამშვიდობები ისეთი აურზაური იყო მანქანაში ზურა თავის ასარაგებ და მე ჩემსას აკაურობაც ისეთი არეულია ფარეხიც და მანქანაც რომ ალბათ ერთი დღე დამჭირდება რომ ეგ გავაკეთო დავარაგო დავაწკრიალო და მე უკვე გადავიღო გავაკეთო ვიდეო იმიტომ რომ აი მოუწესრიგებლობა და არეულობა ცუდად ხდის წესრიგი და სისუფთავე მიყვარს მე და მაგარი დაღლილი ვარ უკვე საუბარზე შეტყობა ცოტა უ დაღლილი ვარ იმით კი არა რომ ციტყვაზე უძილობისგანაც მაგრამ უფრო აი სულ მოძრაობაში ვიყავით რა ცალკე სულ დავსვევდით რა ვიცი მთელი ღამე ვიარეთ ეხა სადღაც 800 მიუახლოვ და ცოტა ხანში დაიწყებს შებინდებას კიდე მალე მოვედით რა ვიცი მადლობა უფალ იესო ქრისტეს რომ შვიდობით მოვედით იმიტომ რომ იქ მდინარეზე რომ გადავსულიყავით კარგად არაფერი არ დასრულდებოდა ნახდათ იმიტომ რომ ის მანქანა თქვენ თვითონაც ნახეთ. ისეთ საშინელება იყო. რავი, ყოველას აშორებს მეთმა ეგეთი რაღაც. აი იმედია ის მძღოლის კარგად არის და რავი, იმედია მანქანასაც რამე ეშველება და ძალიან დიდ ზარას არ ნახავს ეს ადამიანი, იმიტომ რომ მართლა შემეცოდა რა. რა გითხრათ კიდე? საერთოდ სხვა რაღაც ქონდა დაგეგმილი და საერთოდ სხვა რაღაც გამოვიდა და იმედია ამ რაღაც უღაცებით საინტერესო ვიდეო გამოვა. მე კი გემშვიდობებით მეგობრებო თქვენ უყურებთ BBR-ს აბა მაგრაც